Πριν ιστορίες μουζεούμ შეგია თორთლაძის ფოტო გამოფენა მოეწყო სახელწოდებით დიდი მიქსი ფოტო ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო თორთლაძის მიერ სხვადასხვა ექსპედიციებსა და მოგზაურობებში გადაღებული ფოტოები დამთვალიერებელ შეეძლო გაცნობოდა ისეთი ქვეყნების ფოტოებს როგორებიც არის აფრიკა ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკა ტიბეტი ტაილანდი ინდოეთი ჩინეთი და იაპონია ერთასამდე ფოტომა გადაღებული მაგრამ ყველაფერ ჩვენება შეუძლებელია ამიტომ დავარღვიე ყველანაირი პრინციპი ფოტოგრაფიისა, თემატურობის თვალსაზრისით, ეს თემატიკა არ არის, აი ყველაფერია და ამიტომ დაერქვა დიდი მიქსი ამ გამოფენას და არის ისეთი ფოტოები და ისეთი ადგილები, სადაც ძალიან იშვიათად შეიძლება მოხვდეს ჩვეულებრივი ადამიანი, ამიტომ გამიშთა სურვილი რომ ასე ვთქვათ მეჩვენებინა მაყურებლისთვის და ფოტოთი დაინტერესებული საზოგადოებისთვის. ბალშეროვანი გამოფენა. თვითონ ატონკი ასეთ მრავალფეროვანი სამყარო აქვს. ეს მიყვირა რა უნდა ამკაც პარლამენტში, იმიტომ რომ როცა თავისუფალი დრო აქვს, სულ თისკენ მიუწევს გული, ესპერო ჩემს უცხო არა, იმიტომ რომ ჩემი ძმაც ალპინისტია, მათ შორის გიასთან ერთად ყოფილა მთაში და იმიტომ ვთქვათ მის წარმატებებს მე ბავშვობიდან ვადევნებ, თვალყურს და მიხარია.